საფარავის ისტორია ამერიკაში 85 წლის წინ ექსპერიმენტით დაიწყო. ერთმა მარანმა 80 ძირი ვაზი გაახარა და საფარავის დაყენება გადაწყვიტა. მთავრობამ ამისთვის უცნობი ყურძნი დაყენებული ღვინის გაყიდვაზე უარი უთხრა. Standing Stone-მა საფარავის როგორც ყურძნის სახეობის ამერიკაში დამტკიცება მოითხოვა. ნახოთ ამერიკის ხმის მიერ მომზადებული სიუჟეტი. Ეს ვენახი ნიუ-იორკის შტატის ჩრდილოეთში მდებარე ერთ პატარა ქალაქ ჰექტორში მდებარეობს. ჰექტორში ბევრი ვენახია, თუმცა ეს ყველასგან განსხვავდება. Standing Stone-ის ვენახში რამდენიმე სახეობის ყურძენი მოხავთ. შარდონე, რისლინგი, პინო ნუარი, კაბარნე სოვენიონი, მაგრამ ვენახს სახელი მხოლოდ ერთმა გაუთქვა და ეს ქართული საფერავია. პირველი 80 ძირი 1994 წელს დარგეს, ექსპერიმენტალურ ჯიშად. წლების მანძილზე Standing Stone-ის აფერავს შერეული ღვინოებისთვის ფერის და გემოს მისაცემად იყენებდა. ვენახის დამფუძნებელმა 2004 წელს საფერავში ახალი პოტენციალი დაინახა. იანვარში რამდენიმე დღე 19 გრადუსი სითბო იყო. შემდეგ ერთ ღამეში ტემპერატურა -3 გრადუსამდე დავარდა. ამან მთელ რეგიონში ვენახებს დიდი ზიანი მიაყენა. ყურძენი თითქმის არ მოისხა. ერთი ვაზი, რომელსაც მაინც კარგად ესხა, საფერავი იყო. იმ წელს ორი რამ გადავწყვიტეთ. ერთი დაგვეყენებინა ღვინო მხოლოდ საფერავით და მეორე დაგვერგა კიდევ ბევრი საფერავის ვაზი. ჩვეულებრივი ღვინო დადგა და დღეს ვენახის ჩრდილოეთ ნაწილი დაახლოებით 3 ჰექტარი თითქმის მთლიანად საფერავია. Standing Stone-ში გვეუბნებიან, რომ მათ საქართველოს გარეთ საფერავის ყველაზე დიდი ვენახი აქვთ. თუმცა სხვა ვენახებისგან მხოლოდ ამით არ გამოირჩევიან. რამდენიმე წლიანი პროცესის გავლის შემდეგ ამერიკის თამბაქოს და ალკოჰოლის ბიურომ საფერავი ამერიკაში ყურძნის ერთ-ერთ სახეობად დაამტკიცა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ამ ნებართვის მიღების შემდეგ საფერავის, როგორც ღვინის სახეობის ჩამოსხმა შესაძლებელი გახდა. ვენახის ერთ-ერთი მენეჯერი ამბობს, რომ Standing Stone-ი პირველი ამერიკული მარანი იყო, რომელმაც საფერავი როგორც ღვინო ბოთლებში გასაყიდად ჩამოასხა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია კლიენტებს საფერავი როგორც ღვინო ისე შევთავაზოთ. სანამ თავრობისგან ღვინის სახეობის დამტკიცებას ველოდებოდით, საფერავით დაყენებულ ღვინოს მუქწითელს ვეძახდით. ამან ერთის მხრივ საფერავს თითქოს მისტიურობა შესძინა. ღვინისთვის საფერავის დარქმევა კი კარგი შემდგომი ნაბიჯი იყო. წლების მანძილზე საფერავს მხოლოდ ჩვენ ვასხამდით. ახლა დაახლოებით 9 ვენახში მოხავთ საფერავი და ზოგიერთი ღვინოსაც ასხავს. საფერავი მისი უნიკალური თვისებების გამო ნიუ-იორკის საოჯახო მარნებისთვის განსაკუთრებით მიმზიდველი აღმოჩნდა. ეს არის ყურძენი, რომელსაც საკუთარი ხასიათი აქვს. ის იმ ადგილს უკავშირდება, სადაც დარგავდა, მხოლოდ ამის შემდეგ იმუშავებს საკუთარ გემოს და არომატს. აქ დარგულს ისეთი გემო აქვს, იქ დარგულს ისეთი და ეს ძალიან დიდი უპირატესობაა. საფერავის უნიკალურობას კლიენტები ღვინის დაგემოვნებისთანავე ხვდებიან. ყველაზე მეტად ფერმა გამაკვირვა. ამ რეგიონში ასეთი მდიდარი ფერის ღვინო ჯერ არ შემხვედრია. დღეს პირველად გავსინჯე და ძალიან ვისიამოვნე. მე პირადად შერეული უფრო მომეწონა, მაგრამ ჩემებმა მხოლოდ საფერავის ღვინო იყიდეს. და მისი დაგემოვნება ზოგიერთ მადასაც აღუძრავს. მე ხორცი დიდად არ მიყვარს, ამიტომ ფიქრობ საფერავს კარგ ყველთან ერთად შევექცევი. ხო, პორტაბელო სოკოს კარგი იქნება, ისეთი კარგი, სავსე, გემრიელი სოკო და საფერავი. წელს კარგ მოსავალს. რთულზე კი საქართველოდან სტუმრებს ელოდებიან.